TV11 და კლუბი 9 წარმოგიდგენთ. მოგესალმებით. ძალიან რთულია ილაპარაკო იმაზე, რასაც ემოციები, გრძნობები ეწოდება, ფაქტობრივად ეს არის სფერო, რომელზეც არ ლაპარაკობენ. Ან ლაპარაკობენ სხვა ფორმით. ცდილობენ გამოიგონონ შესაბამისი ფიგურები, მეტაფორები, ალეგორიები, რათა მათი სახელი, ანუ საკეული გრძნობები სახელდება, დასახელება, ან მათი საიდუმლოს გაცემა არ მოხდეს ხოლმე. ამიტომაც მე შევეცდები, რომ არა პირდაპირ და უშუალოდ დავიწყო მათზე საუბარი, არამედ დავიწყო ჩაიზე საუბარი და გავიხსენო ერთი სცენა მარსელ პრუსტის რომანიდან „დაკარგული დროის ძიებაში“. ეს არის ფაქტობრივად რომანის დასაწყისი. საიდანაც იწყება თხრობა, საიდანაც იწყება მოგზაურობა იმაში, რასაც პრუსტმა „დაკარგული დრო“ უწოდა. ეს არის სცენა, როდესაც რომანის მთავარი გმირი მარსელი აიღებს ნამცხვარ მადლენს და ჩააწოფს ჩაიში. შემდგომ ამ ნამცხვარს დააგემოვნებს და სწორედ ნამცხვრის და ჩაის გემო მას ახსენებს ერთ დაკარგულ ემოციას, გრძნობას და ამ გრძნობის ძიებას იყენებს, მიჰყავს ის დაკარგულ დროში, თავის წარსულში, ბავშვობაში და იწყება ამითი მისი მოგზაურობა იმ სამყაროში, რომელსაც შეგვიძლია დავარქვათ გრძნობათა სამყარო. გრძნობათა სამყარო თავისთავად გრძნობები, ეს არის უხილავი სამყარო. ეს არის ისეთი ტიპის არსებები, შეგვიძლია ვთქვათ, რომლებსაც არანაირი გარეგნობა, არანაირი ფორმა, არანაირი მატერიალური შინაარსი არ გააჩნია. იმისათვის, რომ გრძნობის გახსენება ან გრძნობის დამახსოვრება მოხდეს, გრძნობები თვითონ იყენებენ გარკვეულ მატერიებს. ეს მატერია შეიძლება იყოს ბგერა, შეიძლება იყოს სუნი, გემო, ადგილი, ანუ ყველაფერი ის, რაც ამ გრძნობების დაბადებას თან ახლდა. შეგვიძლია ესე წარმოვიდგინოთ, რომ გრძნობა, როდესაც იბადება, რამდენად მას ხეული არ გააჩნია, ის უსახლდება იმ მატერიალურ საგანს, იმ ნივთს, რომელიც მის გაჩენას თან ახლავს. ამიტომაც არის, რომ ჩვენ როდესაც ვისმენთ მელოდიას, მუსიკას, შევიგრძნობთ სურნელს, გემოს, ხედავთ სხვადასხვა სურათებს, ჩვენში ეს სურათები აღძრავენ გარკვეულ ემოციებს. მთელი უცნაურობა შეიძლება ისიც იყოს, რომ ჩვენ იმ მომენტში არ გვესმის ამ გრძნობების შინაარსი. და ყველაზე რთული ამოცანა შეიძლება ისიც იყოს ადამიანისათვის, რომ გაიგოს, რა ხდება მის თავს, რა აღძრავს იმ სასიამოვნო განცდას. შეიძლება ეს სასიამოვნოც არ იყოს, არ არის აუცილებელი, იმ აღელვებას, რა წარმოშობს, რომელიც მისთვის იგივდება ამა თუ იმ სურათთან, ამა თუ იმ ნივთთან. ნივთებში გულისხმობ ისევ და ისევ, შეიძლება ეს იყოს სურნელი, შეიძლება ეს იყოს გემო, ამ ბგერა. და იწყებს ის გამოძიება, საიდან წამოვიდა ეს გრძნობა, ეს სად არის დალექილი, რომელ საგანზე არის დალექილი მისი ესა თუ ის განცდა. და შეიძლება ითქვას, რომ ეს ძიება იქცევა მისი ცხოვრების ერთ-ერთ მთავარ მამოძრავებელ ძალადაც კი. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ასეთი გრძნობა, რო ავიღოთ, ეს არის ნოსტალგია, რომელიც ყოველთვის იგივდება იმ ადგილებთან, სადაც ჩვენ ძალიან დიდი რაოდენობით განცდები გვაქვს მიღებული. და შესაბამისად, რამდენადაც ამ განცდებს ისევ და ისევ არანაირი ფორმა, არანაირი გარეგნობა და მატერიალური შინაარსი არ ქონიათ, დალექილი არის საგნებზე, დალექილი არის იმ ადგილებზე, სადაც ჩვენ თქვათ დავიბადეთ და გავიზარდეთ, გავატარეთ გარკვეული დრო, გადავდგით პირველი ნაბიჯები და პირველი ემოციები განვიცადეთ, პირველი გრძნობები განვიცადეთ. და შესაბამისად ძალიან ხშირია, როდესაც ჩვენ საგანს ვაიგივებთ მასში ჩამალულ, ჩასახლებულ შინაარსთან. მაგრამ თავისთავად შეიძლება ამა თუ იმ საგანს არანაირი მნიშვნელობა არ ქონდეს. ანუ ჩვენ ხედავდეთ
ჩაისვამდეთ და გვეგონოს რომ ჩვენი გრძნობა არის ჩამალული იმ ჩაიში. არ არის სინამდვილეში. ჩვენ არ გვენატრება ჩაი, გვენატრება ის გრძნობა, რომელიც დალექილი არის იმ გემოსთან, რომელიც ჩვენ ჩაიდან გვახსოვს. ასეთი იყო თქვათ იგივე მარსელ პრუსტის გამოცდილება, რომლის აღწერაც მან სცადა თავის რომანში. რატო ეძებს ადამიანი გრძნობებს? რა არის გრძნობები და რასთან აკავშირებს მას? ძალიან ბევრი რო არ ვილაპარაკო, მაშინ მოვჭრიდი გზას და ვიტყოდი, რომ ეს არის ის, რაც ჩვენ ვაკავშირებს სიცოცხლესთან. რამდენადაც სიცოცხლე განიცდება. სიცოცხლე არ არის ის, რაც გაიაზრება, რომელთანაც ადამიანს შეუძლია დაამყაროს გონებრივი კავშირი. რა თქმა უნდა, გონება ყოველთვის მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ თუნდაც ემოციურ სამყაროში მოხერხდეს რაღაცნაირად შეღწევა. რაღაცების დაშლის, მოცილების, განცალკევების თუ გამთლიანების მეშვეობით. აი თქვათ ისევ და ისევ, როდესაც ერთ საგანზე გვაქვს საუბარი. ეს საგნები და გრძნობები ძალიან გავს კიდევ ერთ ანალოგიას ავიღებდი ლიტერატურის ისტორიიდან, ეს არის ოვიდიუსის მეტამორფოზები და ჩვენთვის ყველასთვის ცნობილი სიუჟეტი ნარცისის და ექოს შესახებ. ექოს უყვარდება ნარცისი, მაგრამ ექოს არ გააჩნია მეტყველების უნარი. ის იმეორებს იმ ხმას, რომელსაც გამოსცემს ნარცისი. ეს არის ძირითადი პრინციპი ექოსი, არა? ექო არსებობს მხოლოდ როგორც უკვე წარმოთქმული ბგერის გამეორება. აი დაახლოებით ასე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ასევე ემოციები, ჩვენი გრძნობები, რომელსაც ფორმა არ გააჩნია და ჩვენ გვჭირდება რაღაცა საგნები, რომლებიც გაგვახსენებენ მათ. და მათი გახსენება კი გვჭირდება იმისთვის, რომ თავი ვიგრძნოთ ცოცხლად. რომ დავამყაროთ სამყაროსთან, არათუ სამყაროსთან, არამედ სიცოცხლესთან დავამყაროთ კავშირი. იმიტომ რომ ადამიანები ცხოვრობთ ისე, რომ შეიძლება არც გვახსოვდეს, რომ ჩვენ ცოცხალი არსებები ვართ. არ განვიცდიდეთ საკუთარ თავს ცოცხლად. და ცოცხლად საკუთარი თავის განცდა ხერხდება მხოლოდ და მხოლოდ ემოციურ მდგომარეობაში, როდესაც ჩვენ გრძნობთ საკუთარ თავს ცოცხლად. შეიძლება გაიაროს დღეებმა, საათებმა, წლებმაც კი, ისე რომ არ ვიგრძნოთ თავი ცოცხლად. თითქოს კავშირი ჩვენსა და ჩვენსავე სიცოცხლეს შორის არ მყარდება. და მასთან დამაკავშირებელი ძალები არის ისევ და ისევ ემოციები, ისევ და ისევ ჩვენი განცდები და ის სურვილი, რომელიც ადამიანში იბადება იმისათვის, რომ რაღაც ერთხელ განცდილი ისევ კვლავ ხელმეორედ განიცადოს, შეიძლება ეს თავისთავადი ღირებულება ამა თუ იმ საგანს არ ქონდეს, ის რაც გვაკავშირებს ჩვენს რომელიღაცა განცდასთან, რომელიღაცა გრძნობასთან. აი მაგალითად, ჩაი ან ნამცხვარი მადლენი, პირველად როდესაც წავიკითხე ეს რომანი, მეგონა რომ ნამცხვარი მადლენი რაღაცა განსაკუთრებული გემოს მატარებელი იქნებოდა, არაფერი მსგავსი არ ყოფილა, რომ გავშინჯეთ, ძალიან დიდი გაწმილება მოყვა ამას, საკმაოდ უგემურიც კი მეჩვენა. და გამიკვირდა, როგორ შეიძლება ადამიანში ამან რაღაცა ესეთი ამაღლებული გრძნობები წარმოშოს. მაგრამ თავისთავად საგანი არაფერ შუაში არ არის. ის არის გასაღები რაღაცა სხვა რამის. ერთი ძალიან დიდი და ჩემთვის ძალიან ძვირფასი ფრანგი ფილოსოფოსი ამბობდა, რომ ადამიანი არის არა მოთხოვნილებათა არსება, არამედ სურვილების არსება. და სურვილი ყოველთვის უკავშირდება ისევ და ისევ განცდას იმისას, რომ მე ვარსებობ. და ეს ჩემი არსებობა განიცდება. არა ვიცი როგორც ფაქტი, ეს არ არის ცოდნა. აქ ცოდნა არის აბსოლუტურად უძნური გაგვაგებინოს რაღაცა. იმიტომ რომ ფაქტის დონეზე ჩვენ ვიცით, რომ ცოცხლები ვართ. და შეგვიძლია გავაანალიზოთ კიდევაც, არა, მე ხარ გავარ და მეტყველებ, ესე იგი ვარსებობ, ესე იგი ცოცხალი ვარ, შეიძლება ვაზროვნებ და შეიძლება არ ვაზროვნებ, შეიძლება მსმენელი ვიყო, შეიძლება მოლაპარაკე ვიყო, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს, თუ მე არ განვიცადე საკუთარი თავი ცოცხლად. და შესაბამისად, ჩემსა და ჩემს სიცოცხლეს შორის დამაკავშირებელი არის მისი განცდა გრძნობების მეშვეობით. მთელი პარადოქსი შეიძლება ისიც იყოს, რომ ადამიანის ცხოვრება ისე არის აგებული, რომ ის, რაც ადამიანს ყველაზე მეტად უნდა, ანუ სიცოცხლის განცდა, თავად სიცოცხლე არის მოწყობილი ისე, რომ მიმართული არის, რომ ადამიანმა რაც შეიძლება ნაკლებად იგრძნოს თავი ცოცხლად. ასე არის ცხოვრება მოწყობილი, ასე არის ორგანიზებული ცხოვრება, არსებობს უამრავი სუროგატი, რომელიც ჩვენ მოგვაჩვენებს თავს ცოცხლად. მოგვაჩვენებს თავს ცოცხლად. ამას თავისი მიზეზი აქვს. ამას ცოტა მოგვიანებით, ორიოდე წუთის შემდეგ მოგახსენებთ, მაგრამ ჩვენ
ჩვენ თვითონ ქმნით, ან არსებობს უკვე მზა ინსტიტუციები, რომლებიც გვიქმნიან ჩვენი გრძნობების სუროგატებს. ეს სუროგატები არის არაპიროვნული საწყისები, რამდენადაც გრძნობა მხოლოდ და მხოლოდ ინდივიდუალური არსებობს. არ შეიძლება ორ ადამიანს ერთი და იგივე გრძნობა ჰქონდეთ. გრძნობა არის ის, რაც ჩემს სხეულში წარმოიშობა და ჩემი სხეულიდან გარეთ გადმოიცემა. ამდენად არანაირი უნიფორმა გრძნობას არ გააჩნია და მას ვერ განვაზოგადებთ, მაგრამ არსებობს სუროგატები. ერთი ასევე ძალიან ძვირფასი და ჩვენთვის ყოველთვის კარგად ცნობილი გერმანელი მწერალი ჰერმან ჰესე ამბობდა, რომ ორი კატეგორიის ადამიანების ფშურს. ეს არიან მორწმუნეები, რელიგიური ადამიანები და პატრიოტები, რომ მათ ძალიან მარტივად აქვთ ცხოვრება მოწყობილი. მათ აქვთ სწორედ სუროგატები მათივე ემოციების. მათ შეუძლიათ ჩაიცვან უნიფორმა ემოციურობის, იქნება ეს მათი რელიგიურობა, თუ მათი ეიფორიული დამოკიდებულება სამშობლოსადმი, რომელიმე პოლიტიკური თემისადმი და თავი იგრძნონ ცოცხლებად, მაგრამ ვერ ხვდებიან ისინი, რომ ეს მათი საკუთრება არ არის. ეს არის უკვე რაღაცა მათგან დამოუკიდებლად, მათ თანამონაწილეობის გარეშე შექმნილი სტერეოტიპი და ის სტერეოტიპი, როგორც სუროგატი ეძლევათ ნამდვილი ემოციების, ნამდვილი გრძნობების სანაცვლოდ. მთელი პარადოქსიც ის არის, რომ თავისთავად რომ გრძნობათა სამყარო, ანუ ის საიტკენაც ადამიანი ისწრაფვის, სწორედ ამას შეიძლება ეწოდოს საკრალური. ამას შეიძლება ეწოდოს საკრალური, ნიშნავს წმინდას, არა? და წმინდა, ანუ საკრალური თავისთავში ის არც კარგია, არც ცუდია. მას საერთოდ ვერანაირი შეფასებითი კატეგორიით ვერ მიუდგებით. ის არსებობს უბრალოდ და არსებობს ამავე დროს ისეთი ტიპის ინტენსივობით, რომ ჩვენ ყველაზე მეტად გვეშინია იმისა, რაც ყველაზე მეტად გვინდა. არ არსებობს ალბათ უფრო დიდად შემაშინებელი სამყარო, გარდა ვიდრე ემოციური სამყაროსი. და შესაბამისად ჩვენ ვცდილობთ ჩავანაცვლოთ რაღაცა სხვა რამეებით, იქნება ეს რელიგიური გრძნობები, იქნება ეს პატრიოტული გრძნობები, იქნება ეს პოლიტიკური გრძნობები და ჩვენი გამუდმებული აღელვება, რომ ერთმა გაიმარჯოს და მეორე დამარცხდეს და რაღაცა სამართლიანობა აღსდგეს და ბოროტი დაისაჯოს და ასე შემდეგ. მაგრამ სინამდვილეში ეს არის ჩანაცვლებები და სუროგატები იმ მთავარი გრძნობისა, რომელიც ჩვენ დაგვაკავშირებდა, რომელიც დაგვაკავშირებდა და გაგაცნევინებდა საკუთარ თავს ცოცხლად. გაგვაცნევინებდა როგორც თქვათ ადამიანს, რომელიც პირველად განიცდის სიყვარულის გრძნობას და მას არ ახსოვს. ის ვერ დაიწყებს დათვლას გოგო ან ბიჭი, რომელიც ადამიანს უყვარდება, რამდენად გამოადგება მას საკუთარი ცხოვრების დაგეგმვისათვის, რამდენად არის თანხვედრა და თანხვედრა მათ შორის. ანუ არანაირი კალკულატორი ამ შემთხვევაში არ მონაწილეობს ამაში. ან რამდენად გამოადგება ესა თუ ის ადამიანი მას წარმატებისათვის. წარმატება და წარმატების კულტი კიდევ ერთი სუროგატია იმისთვის, რომ ადამიანი ჩამოშორდეს აი იმ საკრალურ სამყაროს, რომელსაც გრძნობათა სამყარო ჰქვია. და შეიძლება ისე განლოს მთელი თავისი ცხოვრება, რომ გაქცეული იყოს ან მის გვერდით ჩაიაროს იმან, რასაც მისი გრძნობები, მისი განცდები ეწოდება. მაგრამ მას ყოველთვის ექნება. ნებისმიერ ადამიანს ეს არც ინტელექტი თამაშობს როლს, არც მისი პოზიცია, არც მისი საზოგადოებრივი მდგომარეობა, სოციალური მდგომარეობა და წარმომავლობა და ასე შემდეგ, არც ქონება ხო საერთოდ არაფერშუაში არ არის პირიქით. ასეთი გარეშე ფაქტორები, როგორიც არის სტატუსი, როგორიც არის წარმატებულობა, როგორიც არის ფული, ქონება, შეიძლება სწორედ მთავარი ამცდენები იყოს ადამიანზე იმ გზაზე, რომელსაც გრძნობები ჰქვია, განცდები ჰქვია და ის ჰქვია, რაც მას თავს ცოცხლად გაანცდევინებს. შეიძლება ითქვას, რომ არსებობს ის, რომ დავიცვათ სიმშვიდე. სინამდვილეში ადამიანის შინაგანი ხმა ყოველთვის მას მოუწოდებს იმისკენ, რომ არ დაიცვა სიმშვიდე, იყავი აღელვებული. მაგრამ ადამიანს ყველაზე მეტად კიდევ ვიმეორებ, ეშინია იმისა, რაც მას ყველაზე მეტად ჭირდება. ანუ იყოს ნამდვილი გრძნობებით დამოხტული და არ ეშინოდეს საკუთარი გრძნობების გარეთ გამოტანა
მისი გარეთ მისი განცდა და ჩვენება. იმიტომ რომ არასდროს არ არსებობს იმისი გარანტია, რომ და საერთოდ გრძნობას არანაირი გრძნობები, არანაირ გარანტიას არ გვაძლევენ იმისა, რომ ჩვენი სურვილები იქნება ასრულებული. პირიქით, არანაირი მიზანი ამა თუ იმ გრძნობას არ გააჩნია, როდესაც ჩნდება მიზანი, რომ მე ამას გავცვლი, გადავახურდავებ, მის კონვერტაციას მოვახდენ სხვა რამეზე და ამით რაღაცა მიზანს მივახცევ, ამ დროს ხდება სწორედ ამ ყველაზე მნიშვნელოვანის და მთავარის, რაც კი ადამიანისთვის არსებობს, გრძნობების განადგურება. მისი განდევნა, ჩაწნეხვა და გამოყენება რაღაცა სხვა რამისათვის. აი ეს არის ის პარადოქსი, რომელიც ადამიანის ცხოვრებას თან ახლავს და შესაბამისად მისი მთავარი მამოძრავებელი მაინც ყოველთვის იქნება, ერთხელ მაინც განიცადოს ის, რაც შეიძლება არანაირი გემოთი გამორჩეულ, მაგრამ მისთვის, მისი პირადი განცდისთვის განსაკუთრებულად გემრიელ და ამაფორიაქებელ გრძნობებს თან ახლავს. ეს იქნებოდა.